ერონული ჩემპიონატის უმაღლესი ლიგის თეთრი და წითელი ჯგუფების ბოლო ადგილოსანთა ამხანაგურ თამაშს ქუთაისში რამაზ შენგელიას სახელობის მოედანმა უმასპინძლა. შეჯიბრში ერთმანეთს ქუთაისის ტორპედო და ზუგდიდი დაუპირისპირდნენ. თამაში პირველივე წუთიდანვე ტორპედოს უპირატესობის წარიმართა და პირველი გოლი მეათე წუთზე გაიტანეს. ზუგდიდელებმა ანგარიში 33 წუთზე გაათანაბრეს, ხოლო ქუთაისელი ფეხბურთელები პირველი ტაიმის დასრულებისთანავე დაწინაურდნენ და ზუგდიდს 2-1 სძლიეს. ევანდელი თამაშიც ლოკომოტივისთვის მზადება იყო, ეხლა ცოტა დატვირთვების ქვეშ არიან, ცოტა მძიმეთ იყვნენ ყველანი, კარგია რომ გავიმარჯვეთ, მაგრამ ცუდი არის რომ ტუღუში და წილოსანი ტრამირებულები არიან და რა ვიცი, სულაში უკვე ხვალიდან დავიწყებთ უკვე ლოკომოტივისთვის მზადებას, ისე რომ ფეხბურთელების სრულ მზადყოფნაში მივიყვანოთ, რომ თამაშისთვის იყვნენ მზად. ჩვენთვის ახლა ყველა თამაშს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ლოკომოტივი კარგი გუნდია ძალიან, მაგრამ ჩვენ სამი ქულის გარდა არაფერი არ დაგვაყვა ფილებს და ვეცდებით, რომ ამ თამაში გამარჯვებას მივუწყოთ.